დაიბადა 1066 წელს. 1084 წელს აკურთხეს მეთორმეტე მეცამეტე საუკუნეებში საქართველო ერთ-ერთი უძლიერესი ქვეყანა იყო. ამ პერიოდს ქართველები ოქროს ხანას უწოდებდნენ. საქართველო გადაჭიმული იყო ნიკოფსიიდან დარუბანდამდე. თამარ მეფე საქართველოს ყველა ომის დაწყების წინ ეკლესიაში მიდიოდა საბურთალოდ. იგი სავარაუდოდ გარდაიცვალა 1213 წელს. გიო, აბა რა დაგამახსოვრდა? აი რას გამოყოფდი სალომეს პრეზენტაციიდან? რომელიმე თუ ნახე ისეთი სურათი, რაც თქვა ჩვენთვის ნაცნობი იყო და გაგახსენდა. კიდევ? მეორე ბეთანია. მოგეწონა სალომეს პრეზენტაცია? კარგი, მადლობა.